ახლა კი მცირე ხნით ჩვენს მეზობელ ქვეყანაში სამხრეთში უნდა გადავინაცვლოთ, სადაც მიმდინარე პოლიტიკური პროცესების მიმოხილვა იქნება ჩვენს ფოკუსში სამხრეთში რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების მიმდინარეობაზე საგულისხმო გარემოებებსა და მოსალოდნელ შედეგებზე ფაქტ-ჩეკის მთავარ რედაქტორთან და საერთაშორისო ურთიერთობების მიმოხილველთან მალხაზ რეხვიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი მაყურებელი მალხაზს ასევე კარგად იცნობს, ის ჩვენი თანაგუნდელი გადაცემის ფილი თანაწამყვანი იყო. მალხაზ, მოგესალმებით ამჯერად როგორც სტუმარს გადაცემაში. მოგესალმებით, კეთილი იყოს ჩემი დროებითი დაბრუნება ამ ეთერში და ვწრო მალე დაუბრუნდები თანაწამყვანად სასამართლო გადაწყვეტილების მერე. მალხაზ, მოგესალმებით და ასევე პროფკავშირის თავმჯდომარეც მაისურით არის ჩვენი გაერთიანების წარმოდგენილი. მახო, უნდა დავიწყოთ საუბარი ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რაც ეხება ჩვენს მეზობელ სომხეთში მიმდინარე პროცესებზე. როგორც ვიცით, რიგარეში არჩევნები ჩატარდა, თუმცა სანამ რიგარეში არჩევნებზე დავიწყებდი შენთან საუბარს, აუცილებლად გვინდა ვისაუბროთ ამ რიგარეში არჩევნებს წინ რა უძღოდა, რა მოვლენები და პოლიტიკური პროცესები გაიარა სომხეთმა ამ შემთხვევაში. საკმაოდ ცხელი პოლიტიკური წელი იყო ზოგადად მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ კორონავირუსმა მთელი ქვეყანა, მთელი მსოფლიო დააყენა სხვადასხვა გამოწვევის წინაშე, რომელიც აქამდე შეიძლება გვეგონა, რომ არ დადგებოდა ჩვენს წინაშე. და ამ ყველაფერში ბუნებრივად ცხოვრება უწევდა სომხეთსაც, ხო? გამკლავება პანდემიასთან, ვაქცინაციის პროცესი, ასევე ანტივაქსერული განწყობები და ასე შემდეგ. უკვე რთული ვითარება სომხეთში პანდემიის გამო, ისევე როგორც მთელ მსოფლიოში. ოღონდ სომხეთი კიდევ უფრო რთულ ვითარებაში აღმოჩნდა გასულ წელს, 2020 წელს, იმიტომ რომ ამ ყველაფერს დაემატა კონფლიქტის ხელახალი აფეთქება მთიან ყარაბაღში, სადაც სამხედრო მოქმედებების შედეგად აზერბაიჯანთან უამრავმა ადამიანმა დაკარგა სიცოცხლე. მხოლოდ სამხედროებზე რომ ვისაუბროთ, 4000 სამხედრო დაიღუპა სომხეთის მხრიდან, 13000 დაიღუპა აზერბაიჯანული სამხედროებიდან. ამავდროულად ჰქონდა ვითარება, რომ ამ ყველაფერს საკმაოდ სერიოზული საფრთხე მოყვა სომხეთის სახელმწიფოსთვის, რომელიც აგებდა ამ ომს. საჭირო გახდა რუსეთის ჩართვა სამშვიდობო პროცესებში, გაიზარდა საზღვარი, უშუალო საზღვარი აზერბაიჯანთან, რომელიც მანამდე მხოლოდ მცირე მონაკვეთს შეადგენდა და დანარჩენზე ნაგორნო-ყარაბახის თვითგამოცხადებული რესპუბლიკა იყო განლაგებული, ასე რომ ვთქვათ, დაკარგა დიდი ტერიტორიები არწახის ეგრეთ წოდებულმა რესპუბლიკამ მაშინ და მე ძალიან დიდი შეხების წერტილი გაუჩნდა სომხეთს აზერბაიჯანთან, მოუწესრიგებელი საზღვარი, რუსული სამშვიდობო კონტინგენტის ზრდა, ამავდროულად კიდევ უფრო ინტენსიური თანამშრომლობა აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის. მოკლედ იმ ყველა გამოწვევას, რაშიც დანარჩენი სამყარო ცხოვრობდით, დაემატა ომი აზერბაიჯანთან სომხეთისთვის. და ეს ყველაფერი პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ცუდ გავლენას ახდენდა ფაშინიანზე, იმიტომ რომ სწორედ ფაშინიანი, როგორც მოქმედი პრემიერ-მინისტრი, იყო პასუხისმგებელი ამ გამოწვევებთან გამკლავებებზე და მის წინააღმდეგ მოქმედებდა ყველა ეს ფაქტორი. თუმცა საბოლოო ჯამში, როგორც ნახეთ, სომეხმა ხალხმა ჩათვალა და სწორადაც ჩათვალა პრინციპში, რომ აზერბაიჯანთან კონფლიქტში არ შეიძლება ფაშინიანი იყოს დამნაშავე, იმიტომ რომ აზერბაიჯანის კონფლიქტი ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროიდან იწყება და ამის გამო ისინი არ გაუბრაზდნენ საკუთარ მოქმედ პრემიერ-მინისტრს, რომელიც სწორედ ამ ომის შემდგომ შექმნილი პოლიტიკური კრიზისთან გამომდინარე იძულებული გახდა ხელოვნურად შეექმნა კონსტიტუციური კრიზისი, იმის რომ ბადამდელი არჩევნები დანიშნულიყო და ამ ბადამდელ არჩევნებზე მოკლედ მოვალეობის შემსრულების რანგში შესულიყო. ერთგვარი რეფერენდუმი შეიძლება დავარქვათ ამ არჩევნებს, იმიტომ რომ ეს ძალები, რომლებიც სწორედ წაგებულო ომზე ცდილობდნენ საკუთარი ელექტორალური წონის კაპიტალიზებას, უპირისპირდებოდნენ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც არანაირი კავშირი ამ კონფლიქტის დაწყებასთან არ ჰქონია. და მეტიც, სწორედ ეს ხალხი, ვინც მაშინ უპირისპირდებოდა ფაშინიანს, შეიძლება ითქვას, რომ იყო ამ კრიზისის შემოქმედი თავის დროზე. დიახ, მახლას სწორედ პოლიტიკური ოპონენტები ადანაშაულებდნენ, ასე ვთქვათ, თვეების განმავლობაში თქვენც აღნიშნეთ ადგილი ქონდა შიდა დაპირისპირებებს და ასევე პოლიტიკური ოპონენტები, რომლებიც ადანაშაულებდნენ კაპიტულაციასა და შემდგომი პოლიტიკური კრიზისის გამოწვევაში ფაშინიანს. შესაბამისად ვიხილეთ არჩევნები, რიგარეში არჩევნები უშუალოდ ამ წინასაარჩევნო პერიოდზე, როგვითხრათ, რამდენი
პოლიტიკური ძალა მონაწილეობდა არჩევნებში და რამდენად მრავალფეროვანი პოლიტიკური გარემოში მიმდინარეობდა ის. Принципში თუ დავხედავთ, ეს რიცხვებს თუ დავხედავთ, მოგვეჩვენება, რომ ძალიან მრავალფეროვანი პოლიტიკური ლანდშაფტი ჰქონდა სომხეთში, იმიტომ რომ 25-ე მეტი საარჩევნო სუბიექტი ცალკეული პარტია ან ბლოკი იღებდა მონაწილეობას ამარჩევნებში, რაც არის საკმაოდ დიდი რიცხვი 2 მილიონიანი ქვეყნისთვის, ხო, სადაც 2 მილიონი არის არჩევის უფლების მქონე, ხო, ხმის უფლების მქონე მოქალაქე და ეს დიდი რიცხვია თითქოს, თუმცა ამ რიცხვმა არ უნდა შეგვიყვანოს შეცდომაში, არ იყო ასეთი მრავალფეროვანი სომხური არჩევნები. მეცაც გეტყვით, სომხური საარჩევნო სისტემა ფაქტობრივად შეუძლებელს ხდიდა პატარა პარტიების თამაშს ამარჩევნებზე და საბოლოო ჯამში მივიღეთ უკიდურესად პოლარიზებული პოლიტიკური გარემო, სადაც სამი, მაგრამ უფრო ორი ძირითადი ძალა უპირისპირდებოდა ერთმანეთს. ამარჩევნებში ჩვენ ვნახეთ, რომ მონაწილეობდა ფართო სპექტრი დაწყებული პროევროპელებით და დამთავრებული კაცრად პრორუსული პოლიტიკის მქონე პარტიებით, თუმცა რეალური შანსი არც ერთ მათგანს მიახლოვებოდნენ 5-ან 7%-იან ბარიერს, 7%-იან ბლოკების შემთხვევაში არ ჰქონია არც არჩევნებამდე და უშუალოდ არჩევნებამდე არსებული გამოკითხვებით და უშუალოდ არჩევნების შედეგებმაც ეს დაადასტურა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყავდა 25-ზე მეტი პოლიტიკური სუბიექტი არჩევნებზე, ფაქტობრივად მაინც იყო ორ პოლუს შორის არჩევნები. ძალიან ჰგავს ამით საქართველოს, სადაც ორი ძირითადი წამყვანი ძალა ყავს არჩევნებში. ოღონდ ჩვენ შემთხვევაში თუ არის რამდენიმე პატარა ძალა, რომელსაც ასევე შეუძლია პრეტენზია ჰქონდეს ბარიერის გადალახვაზე, ის გამოწვეული იყო ჩვენთან იმით, რომ არ არსებობდა მაღალი ბარიერი 7%-ის ან 5%-ის სახით, თორე ჩვენთანაც დაახლოებით მსგავსი ვითარება იქნებოდა. სწორედ ამ საარჩევნო სისტემის სიმკაცრეში საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ გაიყო ამომრჩეველი ადამიანები, რომლებიც სხვა შემთხვევაში დაუჭერდნენ ალბათ ხარს რომელიმე პატარა პარტიას, იძულებულები ხდებოდნენ, რომ რომელიმე დიდი პარტიისთვის დაეჭიათ ხარი. წინამდებარე შემთხვევაში მათ თქმა უბრალოდ სანამ შედეგებზე გადავალთ, უშუალოდ საინტერესოა ადრე, ვთქვათ, ანუ არჩევნებამდე რა მოლოდინები იყო, რა გამოკითხვები არსებობდა, რა კვლევები არსებობდა, თუ ვის ექნებოდა წამყვანი პოზიცია სხვადასხვა, ვთქვათ, წყაროს, როდესაც ჩვენ ვეცნობოდით, სხვადასხვა სურათი იყო, ხო, ამ შემთხვევაში, თუმცა შედეგი დადგა კონკრეტული. თქვენ რა იცით ამის შესახებ, რა განწყობები იყო როგორც სომხეთში, ასევე სომხეთის გარეთ, რა პროგნოზები იყო და გამართა თუ არა და რატო? ხო, საბოლოო ჯამში აქეთ მინდოდა, რომ წამეყვანა ჩვენი საუბარი მეც, იმიტომ რომ ამ საარჩევნო სისტემამ განაპირობა ის, რომ და ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, ხო, სულ ცოტა ხნის წინ 2016 წელს ჩაუტარეთ არჩევნები, სადაც ჰქონდა 5%-იანი ბარიერი საპარლამენტო არჩევნებზე და მოქალაქეები, რომლებსაც სხვა შემთხვევაში შეიძლება მესამე ზალა აერჩიათ, იძულებულნი იყვნენ ორ დიდ ზალას შორის გაეკეთებინათ არჩევნები, წინამდებარე შემთხვევაში მათი ხმა იკარგებოდა. ამ ვითარებაში აღმოჩნდა სომეხი ამომრჩეველი. ჩვენ რომ ნახოთ კვლევები, ბუნებრივია, კვლევები ყოველთვის არის განსაკუთრებით ჩვენაი ქვეყნებში პოლიტიკური მანიპულაციების საგანი. ჩვენ ნახეთ ერთ-ერთ ყველაზე ხმამაღალი, ალბათ რომელიც თქვენთანაც თქვენს იცით ამ კვლევის შესახებ, გელოპის კვლევა ჰქვია მას სომხეთში, იმასაც კი პროგნოზირებდა, რომ აგებდა პაშინიანის პარტია კოჩარიანის პარტიასთან, საბოლოო ჯამში მივიღეთ სხვა შედეგი. ოღონდ ჩემი აზრით ეს მაქვს ესე იგი მოსაზრება, რომ არ დავეთანხმო დანარჩენ ექსპერტებს ამ თემაზე, რომ კვლევის ხარვეზე იყო. ჩემი აზრით ძალიან სწორად აჩვენა ამ კვლევამ რეალური ვითარება სომხეთში. საბოლოო ჯამში დაახლოებით 5% აცილა კოჩარიანის შედეგი ამ კვლევამ ბოლოს ივნისში ჩატარებულმა და ძალიან დიდი აცდენა ჰქონდა ფაშინიანის შედეგთან, რაც სწორედ იმით აიხსნება, რომ მოქალაქეები, რომლებსაც ვეკითხებით, აი შენ ვის მიცემდი ხმას, პასუხობენ კონკრეტულ კანდიდატს, მაგრამ უშუალოდ საარჩევნო 5-დან უკვე დაძაბულ საარჩევნო ვითარებაში, უკიდურესად პოლარიზებულ გარემოში შეშინებულები იმით, რომ კოჩარიანის ხელისუფლება შეიძლება დაბრუნდეს ან სარქისიანის და ან პეტროსიანის, ანუ ხო ხდებით, წარსული შეიძლება მობრუნდეს. ეს ადამიანები, რომლებიც სხვა შემთხვევაში მესამე პარტიას აირჩევდნენ, ჩემი აზრით საბოლოო ჯამში დადგნენ ფაშინიანის მხარეს და სწორედ ამან განაპირობა ის, რომ მანამდე კვლევებში რაც სხვა პარტიებზე იყო გადანაწილებული, თითქმის მთლიანად წამოიღო მოქმედმა
პრემიერ მინისტრმა ფაშინიანის პარტიამ და სწორედ ამით ხსნი მე ამ დიდ აცდენას იმ წინასაარჩევნო კვლევებში. სხვა მხრივ განწყობა იყო ტრადიციული კავკასიური განწყობა შეიძლება დავარქვათ ამას და სამწუხაროდ ეს ტრენდი მსოფლიოში არსებობს წინასაარჩევნო, თუმცა ჩვენთან რაღაცა განსაკუთრებით აღიქმება ხოლმე, იყო უკიდურესად პოლარიზებული გარემო, ფაქტობრივად ტრადი იყო მოკიდებული ერთმანეთს ორი საარჩევნო ბანაკი და საკმაოდ ისეთი საშიში მოლოდინები არსებობდა ამარჩევნებთან დაკავშირებით. მეც მათ შორის მეშინოდა სწორედ იმის, რომ არჩევნების შედეგებს შეიძლება და მოყოლოდა ქუჩაში პროტესტი, რომელსაც საფრთხე შეიძლება შეექმნა თითოეული. დიახ, მალხაზ საპარლამენტო არჩევნების შედეგებს არ აღიარებს სამოქალაქო შეთანხმების მთავარი მეტოქე. აი კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით რა მოლოდინები შეიძლება იყოს და ასევე საინტერესოა წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში ოპოზიციის საერთო სტრატეგია რა იყო, როგორ მოქმედებდა. ხო, მეც ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდია, როდესაც ოპოზიცია არჩევნებს არ აღიარებს არჩევნების შედეგებს, თუმცა ეს შეიძლება ბევრი რაღაცით იყოს განპირობებული, შეიძლება არსებობდეს ლეგიტიმური კითხვები არჩევნების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. თუმცა ნებისმიერ ვარიანტში ფორმა, რომლითაც კოჩარიანმა ეს უკმაყოფილება გამოხატა, რომ ის წავა და ეცდება, რომ ამარჩევნების არალეგიტიმურობა დაამტკიცოს სასამართლოში, ეგ იყო გასაკვირი. ანუ ჩვენ ველოდით, რომ იმდენად ახლო იქნებოდა განსხვავება, იმდენად ცირე იქნებოდა განსხვავება გამარჯვებულ და დამარცხებულ პარტიას შორის, რომ ამას შეიძლება მოხდოდა სხვა ტიპის მოქმედებები, მაშინ როცა იმდენად დიდი ოპერაციებით გამარჯვა ფაშინიანმა, რომ ამგვარი დესტრუქციული ქმედებების ადგილი ქუჩაში პოლიტიკური პროცესის გადატანის ადგილი აღარ დარჩა დამარცხებულ მხარეს. შეიძლება ითქვას, რომ გაცილებით მშვიდად მორჩა ეს პროცესი, ვიდრე ველოდით. მართალია, კოჩარიანი ხა ამბობს, რომ არ აღიარებს ამარჩევნებს, ეცდება დაამტკიცოს, დაახლოებით 300-ზე მეტი, თუ სწორად მახსოვს, 320 საჩივარი არის დაწერილი სხვადასხვა მიზეზით სომხეთის ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან. საჩივრდება როგორც პროცედურული ხარვეზები, ასევე მნიშვნელოვანი დარღვევები და ვნახოთ ამ ყველაფერს რა გავლენა ჰქონდა ცესკოს მიერ გამოქვეყნებულ საბოლოო შედეგებზე და იქნება თუ არა ეს საკმარისი იმისთვის, რომ სომხეთის სასამართლომ არჩევნების ლეგიტიმურობა არსულ. დიახ, მაგას ბოლო შეკითხვა გვინდა დაგისოთ, ჩვენ დროშ ნამ შეზღუდულები ვართ, შეჯამების სახით გვინდა რომ მოვისმინოთ. ვთქვათ, არსებულ პოლიტიკურ კრიზისის განმუხტვის საკითხში თქვენ სამომავლო პერსპექტივები როგორ გესახებათ იმ ვითარებაში, როდესაც ერთგვარ გამოსავალთ ჩვენ ხედავდით არჩევნებს, ამ შემთხვევაში ვთქვათ კოალიციური მთავრობის დაკომპლექტებას, თუმცა უკვე ფაშინიანი დამოუკიდებლად დააკომპლექტებს ამ მთავრობას, სამომავლო პერსპექტივაში როგორ გესახებათ ეს სიტუაცია და რაც მთავარია აუცილებლად გვინდა კითხოთ ამ პროცესებში და მომავალში რუსეთის ფედერაციის გავლენები როგორი იქნება. რაც შეეხება კრიზისის განმუხტვას, ბუნებრივია, იმგვარად პოლარიზებული არის პოლიტიკური გარემო სომხეთში, რომ ბუნებრივია კრიზისის განმუხტვა მარტივი არ იქნება. უბრალოდ ახლა არის ხელისუფლება, რომელსაც მაღალი ლეგიტიმაცია აქვს და მას ექნება საშუალება, რომ ეს კრიზისი განმუხტოს მომავალში და ამის იმედს შეიძლება ითქვას, რომ აძლევს სწორედ ფაშინიანის გამოსვლა, რომელიც განსხვავებით წინასაარჩევნო რიტორიკიდან უკვე პოსტსაარჩევნო გამარჯვების სპიჩი, გამარჯვების სიტყვით გამოსვლა რო დავარქვათ, იყო შედარებით რბილი, უფრო შერიგებისკენ და ერთიანობისკენ მოწოდება იყო. ამიტომ ველოდებით, რომ სწორედ ამ მაღალი ლეგიტიმაციით ფაშინიანი შეძლებს, რომ პოლიტიკური კრიზისი ჩაახშოს, თუმცა ეს კრიზისი არც არ წასულა. და კარგად უნდა ერთი ქართველი პოლიტიკოსის სტილში ვიტყვი, ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს კრიზისი, ეს გამარჯვება ფაშინიანმა პირველ რიგში მოიპოვა იმით, რომ ხალხს ქოჩარიანის არჩევა არ უნდა, არ უნდა ლევონტერ პეტროსიანი და არ უნდა სარქისიანი. ამიტომ მოიგო ფაშინიანმა და არა იმიტომ, რომ მოსახლეობის 55% უჭერს მხარს. და მე მგონია, რომ ფაშინიანსაც ძალიან კარგად ისმის ეს და ხვდება, რომ მან რეალურად სხვების უნდობლობით მოიპოვა ეს უნდობა და ვფიქრობ, რომ ამ ვითარებაში ეცდება საკუთარი ლეგიტიმაცია გამოიყენოს კრიზისის გადასატეხად. რაც შეეხება რუსეთს, მე რუსეთის მიმართულებით სომხეთის პერსპექტივებთან დაკავშირებით ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი. არ ველოდები, რომ რაღაცა ევროკავშირისკენ და ნატოსკენ დაიწყებს ეხლა სვას სომხეთი. ეს ჩვეულებრივი ეროვნული ინტერესებია, ჩვენი მეგობარი სახელმწიფოსი, რომლის თითქმის ყველა მნიშვნელოვან
მიმართულებაში ძალიან დიდი როლი უჭირავს. რუსეთს ბუნებრივია ფაშინიანი ჩვენთვის არის უკეთესი მეგობარი, ვიდრე იქნებოდა სხვა პოლიტიკური ლიდერი, რომელიც გამოიმარჯვებდა, თუმცა სხვა პოლიტიკური ლიდერიც იქნებოდა ჩვენი მეგობარი, მაგრამ იქნებოდა განსხვავებული დამოკიდებულება პუტინთან. ხო, თუ ერთ შემთხვევაში იქნებოდა კოჩარიანი, რომელიც მეგობარია და რაღაცა სხვა ტიპის ურთიერთობა აქვს რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან, მეორე შემთხვევაში ყავს ფაშინიანი თვითონ თავისი განწყობებით და ღირებულებებით ლიბერალი, პროევროპეული და ასე შემდეგ, რომელიც უბრალოდ საკუთარი ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე რჩება რუსულ ორბიტაზე. უსმენდი რეალ პოლიტიკას, აქ ძალიან კარგი პროექტი და ძალიან მომწონს, რომ სომხეთს არჩევნებს ასე აქტიურად აკვირდებოდნენ უკვე ქართული მედიებიც. და უსმენდი ერთ-ერთ ინტერვიუს სწორედ მან, რომ ჩვენ შეიძლება ფაშინიანი განვიხილოთ როგორც რუსული პოლიტიკის მძევალი, რომელიც ამ ამბავს ვერ გაექცევა, და კოჩარიანის შემთხვევაში პოლიტიკოსი, რომელიც დიდი სიამოვნებით დარჩებოდა რუსულ ორბიტაზე. ამიტომ ჩვენ ამას უნდა ვუყუროთ როგორც შესაძლებლობას უფრო ღრმა თანამშრომლობის სომხეთთან, თუმცა არ უნდა ველოდოთ, რომ სომხეთი ეხა ერთ დღეში უარს იტყვის თავის განწყობებზე რუსეთთან მიმართებით და დაიწყებს ნატოს კარზე დაკვირვებას. მალხაზ, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. დიდი მადლობა. მალხაზ რეხუიაშვილი, ფაქტ ჩეკის მთავარი რედაქტორი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით არჩევნების მიმდინარეობის შესახებ სომხეთში.